აბიტურიენტებს, რომლებიც 2013 წელს ეროვნულ გამოცდაზე ქიმიას აბარებენ, პირველ რიგში ურჩევდი, რომ ყურადღებით გაეცნონ საგამოცდო კრებულს, რომელიც ჩვენი ცენტრის ვებგვერდზეა განთავსებული. ეს კრებული ძალიან გამოადგებათ მათ გამოცდისთვის მომზადების პროცესში. თვითონ კრებული მოიცავს 2013 წლის ქიმიის საგამოცდო პროგრამას, ტესტური დავალებების ტიპების აღწერას და წინა ორი წლის საგამოცდო ტესტებს სწორი პასუხები და შეფასების ქებით. რამდენადაც წელს არც ტესტის ფორმატი არ იცვლება, არც ტესტის სირთულე და არც დავალებათა ტიპები, ფაქტიურად აბიტურიენტებს სრული წარმოდგენა შეექმნებათ საგამოცდო საკითხებზე. ამდენად მომზადების პროცესში ყველაზე კარგი მათთვის იქნება აი ამ კრებულით სარგებლობა. Ну, უშუალოდ გამოცდის პროცესს რაც შეეხება, იქ რამდენიმე მომენტზე მინდა გავამახვილო ყურადღება. პირველ რიგში ძალიან ყურადღებით უნდა წაიკითხონ თვითონ ტესტში მოცემული ინსტრუქციები. ეს არის საერთო ინსტრუქცია, შემდეგ კონკრეტულ დავალებებსაც აქვთ ინსტრუქციები, თუ როგორ უნდა გააფორმონ მიღებული პასუხი. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ პასუხების ფურცელზე გადატანისას თითოეული დავალება თავის შესაბამისი ჩარჩოში მოათავსონ. როდესაც ისინი ამოცანას გამოიყვანენ, პასუხების ფურცელზე უნდა გვაჩვენონ, რა გზით გამოიყვანეს ეს ამოცანა, არ არის აუცილებელი სრულად და ფართოდ ამის ჩვენება, მთავარია ჩანდეს არსი, როგორ მივიდნენ ისინი სწორ პასუხამდე. Და უნდა ახსოვდეთ, რომ მხოლოდ პასუხის ჩვენების შემთხვევაში ასეთი პასუხი არ შეფასდება. Და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც მათ უწევთ ქიმიური რეაქციების ტოლობების წერა, აუცილებლად ისინი უნდა გულისხურით გაათანაბრონ კოეფიციენტების შესაბამისად შეურჩიონ, რადგან ქიმიური რეაქცია, რომელიც გაუთანაბრებელი სახითაა დაწერილი, ნული ქულით შეფასდება და ეს შრომა წალს ჩაეყრება.